პირველი, ესე იგი, პირველი შეკითხვა არის ასეთი. Selfie square-ი დამიობდა თლიანი პარკში ჩავდა და დაობდა. Როგორ შეიძლება მოიქცე რომ მივიღო და შემდეგ ეს შეკითხვა ცოტა გძელდება. Პირველ რიგში ესე იგი არ გიქნება რომ რაღაც ადამიანმა ჭურჭელი გამოყო საამისოთ არის ხის ჭურჭელი რაღაც ისეთი რაც სადაც აერი მოძრაობს რომ სახში რომ მიიტანს დაჭრას უნდა ეს ფისკერი რაღაცა საგანგებოდ დანაც გამოყოფილი კონდეს იმისთვის რომ ხატების კუთხეში კონდეს და სხვა არაფერში არ იხმარს იმ დანასთან. Როდესაც ეს რაღაცა მოწესრიგებულად ექნება ადამიანს უფრო ნაკლებად დაუობდება და თუ მივიტანთ პირდაპირ პარკით და დავდებთ სახში და აღარ გაგვახსენდება ერთი კვირა დაუობდებათ ან დაუდევრათ მოქცევის შემთხვევაში დაუობდება თავისთავად ცხადი. Შეიძლება მიიღოს ადამიანმა რამდენადაც შეძლებს. Უნდა მიიღოს და ეს იქნება მისი მხრიდან რაღაცა. Ოღონ მიიღოს ისე კი არა რომ რაღაცა როგორც პური ისე გააცხელოს და დაალბოს და რაღაც. Შეიძლება რაღაცა დაჭერას წვრილად და ისე მიიღოს. ძალიან მაგარია. Ყოველ შემთხვევაში ჩვენი დამოკიდებულება ის უნდა იყოს, რომ სიწმინდის მიმართ რაღაცა მოგძალება უნდა ქონდეს. Სიწმინდე ნაკურთხი წყლის მიმართ მოგძალება, ნაკურთხი ზეთია სახლში, კანდელი ანთია თუ ხატებია თუ სხვა. უნდა რაღაცნაირად მოწესრიგებული უნდა იყოს ჩვენ სახლში ეს ყველაფერი. მორწმუნე ადამიანზეა ლაპარაკი და ზოგჯერ არის ხოლმე ესეც, რომ აი მორწმუნე ადამიანი ვიღაცას წაუღებს სეფისკვერს, აი იმას მინდა რომ სეფისკვერი წაუღო. ხო, მაგრამ მე ვეუბნები, რომ ის თუ არ გაუფრთხილდება, შენს დამნაშავე იქნება. იმიტომ რომ ჯერ გამოარკვია იმისთვის სეფისკვერი რას ნიშნავს. Შეიძლება მისთვის სულაც არაფერს არ ნიშნავს ის სეფისკვერი. შენ კი გინდა როგორც მორწმუნემ სიწმინდე მიუტანო მას. Მაგრამ მისთვის შეიძლება ეს არაფერიც არ არის, ანუ არ გაუფრთხილდეს. Და არც მოიხმარეს. ეს იმისთვის არის, კი არა, რომ სუვენირია და სახში იდოს, რომ აი სეფისკვერი გოგო. ეს იმისთვის არის, რომ დაანაწევროს პატარება დილით, როდესაც ილოცებს, მიიღოს როგორც სიწმინდეთ ეს ნაკურთხი წყალიც და სეფისკვერიც. სპეციალური ლოცვაც კი არის სეფისკვერისა და ნაკურთხი წყლის მიღების წინ, რომ ესეც ლოცვით მოხდეს. იმ ლოცვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ხო და სანამ ვინმეს რამეს მიუტანთ, აი როგორ წერია სახარებაში, რომ ნუ დაუფენთო მარგალიტებსო, ნუ დაუყრით წინ ძაღლებს და ღორებს. ანუ ვისაც არ ასწამს და მისთვის ეგ არაფერს არ ნიშნავს, ის სიწმინდე არ უნდა მიუტან. იმიტომ რომ არ გაუფრთხილდეს შეიძლება. აქ არის საუბარი, რომ თხოვთო ისაუბროთო აიდი ბარათებთან დაკავშირებით. დედაჩემო მამოპაისის წიგნში წაიკითხა, რომ ეს აიდი ბარათები არ უნდა მივიღოთო და ამიტომ არ იღებსო და მოკლედ ვერც ნაკვეთი დავიმტკიცეთო და ვერც სახლიო და რაღაცები აქ წერია და აიდი ბარათები აიდი ბარათებამდე არ დაიყვანება ჩვენი რწმენა, აი ესე რომ ვთქვათ ახლა დღევანდელ ვითარებაში. Ამდენ მორწმუნე ადამიანს აქვს აიდი ბარათი. Რაში უშლის ხელს ეს აიდი ბარათი? შეიძლება ადამიანმა აიდი ბარათი არ აიღოს, მაგრამ ის არც ლოცულობდეს, არც მარხულობდეს, არც ეზიარებოდეს. ხო და მარტო აიდი ბარათის არ ქონა აცხონებს? ან თუ დაუშვათ ადამიანი ეკლესიურად ცხოვრობს, აღსარებას ამბობს, ეზიარება, მარხულობს, ლოცულობს, აიდი ბარათი დაღუპავს? ჩვენ ვიცით, რომ საპატრიარქოს განცხადება ასეთი იყო, წმინდა სინოდის სხდომაზე მოხდა მისი განცხადება და იქ ითქვა, რომ აიდი ბარათი არ უდრის, ესე იგი, რაღაცა ეშმაკის ნიშანს და რაღაცა. თუმცა იქ ითქვა, რომ უკეთესია თუ შეიცვლება ეს. მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ არ უნდა აიღო. ხო და თუ ეს ადამიანი მორწმუნეა და რაღაცა რწმენით უყურებს, მაშინ უნდა გაითვალისწინოს თავისი
ეკლესიის წმინდა სინოდის დადგენილება. Და თუ ამას არ ითვალისწინებს და თავისი თავი მასზე უფრო ბრძენი და გონიერი ჰგონია და მასზე უფრო სულიერი, ვიდრე სინოდის გადაწყვეტილება, მაშინ ვერ დაიმტკიცებს ვერაფერს და იქნება ის. Და შეიძლება სულიერათაც სულაც არაფერიც არ არგოს ამა, რომ აი დიბარაც არ იღებს. Აი ესე თვითნებური გადაწყვეტილება. Დანარჩენი რა ვთქვათ ახლა. Ზოგადად ყველაფერში არის მორჩილება პირატეს. Მორჩილებაზე წინ არ დგას, ღვაწლი არ დგას მორჩილებაზე წინ. Შეიძლება ახლა დავუშვათ მონასტერია. Ვიღაცა არა მარტო მონასტერში, არამედ საერო ცხოვრებაში. Ვიღაცამ თქვას, რომ მე აი ეს ღვაწლი უნდა ვიტვირთო რაღაც განსაკუთრებული. Არა და წინამძღვარი ეუბნება, რომ შენ დაუშვათ აი ამდენი უნდა ილოცო, ამდენი იმარხო, მას უნდა რომ უფრო მეტი გააკეთოს თვითნებურად. მაგრამ ეს ნიშნავს, რომ ის მორჩილებას არ აღასრულებს. ის გადავიდა მორჩილების საზღვრებიდან და ის აქედან სარგებელს ვერ მიიღებს. აი მაგალითისთვის რო ვთქვათ ახლა. დაუშვათ დაგვავალეს ჩვენ, რომ კარები უნდა ჩაკეტო და გეუბნებიან, რომ ორჯერ რომ გადაატრიალებ, ჩაიკეტება. Შენ ამ შენ გულში ამბობს, რომ ორი რასე ყოფა. მოდი სამჯერ გადავატრიალებ, რომ უკეთესად ჩაიკეტოს და სამჯერ გადაატრიალებ და რა იქნება? მოტყდება გასაღები. Და აღარ გამოდგება ის სხვა დროს. დამთავრდა. აი ჭანჭი კი უნდა დაუჭირო და გეუბნებიან, რომ 10ჯერ გადაატრიალე და კარგად დაეჭირება. Შენ ამბობ, რომ აი 15ჯერ თუ გადავატრიალებ, უკეთესად დაეჭირება. Გადაატრიალებ და ხრახნი მოწყდება. Და აღარ ივარგებს ის. Ანუ რაზეა ლაპარაკები? Შენ როდესაც გეუბნებიან, რომ შენი ღვაწლი არის ის, რომ თუნდაც აი დილას აღამოს ლოცვა თქვა, მარხვა შეინახო, როგორც ხვები ინახავენ და არა ისე, რომ ზოგი ამბობს მარტო პურზე და წყალზე უნდა ვიყო და ანისიც არ შევჭამო და როგორც მოძღვარი გეუბნება გააკეთე, რატო ამბობ ამისიც, თქო? ეს თვითნებურად ღვაწლის საკუთარ თავზე აღება ჩვენ ხიბლში გვაგდებს. ხიბლი რა არის? არასწორი წარმოდგენა საკუთარ თავზე. ეს ძალიან საშიში. არასწორი წარმოდგენა საკუთარ თავზე ისედაც ყველას გვაქვს. ბოლომდე ჩვენ საკუთარ თავს ვერავინ ვაცნობიერებ, თუ სინამდვილეში როგორები ვართ. Და მითხომ ეს ისეთ ღვაწლს, როდესაც შეუდგება ადამიანი, რომელიც მას არ ეკუთვნის, ეს ორ რაღაცას იწვევს. ერთი, ან ამპარტავნებას და ხიბს, რომ აი მე რა კარგად ვაკეთებ. Და მეორე იწვევს სასოწარკვეთილებას, რომ ესე იგი მე ვერ მოღვაწეობ და რამე შველებ. ამიტომაც წმინდა მამები, აი მაგალითად წმინდა ეგნატე ბრიანჩანინოვი ეუბნეოდა მორწმუნეებს, რომ ნუ წაიკითხავთ ისეთ წიგნებს, შემოგიო, ნუ წაიკითხავთ ისეთ წიგნებს, რომელიც გათვლილია უშუალოდ მონასტრისთვის. იმიტომ რომ აი ეს ორი რამე შეიძლება დაგემართოთ, ანუ დაიწყოთ მათი მიბაძვა და თუ რაღაც პერიოდი ბოლომდე ვერ გაუძლებ ამას, ეგრე თვითნებურად რომ დაიწყებ ღვაწლს, ბოლომდე ვერ გაუძლებ. Თუმცა ეშმაკი შეიძლება მოგეხმაროს თავდაპირველად და რაღაცები გაგაკეთებინოს. Არა იმისთვის, რომ ეს შენ გარგებს, არამედ იმისთვის, რომ ამბარტავნებაში ჩაგაგდოს. გააკეთებ რაღაცას და ო, გაამაღლდები. Აი რა, როგორ კარგად ვიმარხული. Რამდენი ვილოცი. Არა და შენთვის არ დაუვალებიათ მაგდა ილოცი. Ან ამბარტავნებაში ჩაგაგდებს, ან თუ დაიწყებ მათ მიბაძვას და ვერ მიბაძავ, მაშინ უიმედობაში ჩავარდები, რომ აი ესე იგი ვერ ვბაძა, ვერ ვაკეთე. Არა და შენ ეგ არ გევალებ. იმიტომ ეუბნეოდა, რომ წაიკითხეთ ისეთი წმინდა მამების ნაწერები, რომლებიც არა სამონასტრო, არამედ საერო ცხოვრებისთვის წერდნენ. ერში მცხოვრები ადამიანებისთვის წერდნენ და იქ არის ჩამოთვლილი იგივე წმინდა მამა პაისი, წმინდა უბრალოდ მამა პაისი მაშინ არ იყო, ეს ეგნატე ბრიანჩანოვი ადრე იყო. დიმიტრი როსტოველის წიგნებს ამბობს, წმინდა ივანე ოქროპირის წიგნებს ამბობს. Ანუ ის, რაც ყველასთვის საერთოა მონასტერში და ერში მცხოვრები, კიდე რამდენიმე წიგნი იყო ჩამოთვლილი. ისე რომ, მორჩილება უფრო მეტია,
მორჩილებით აღსრულებული საქმე, იმიტომ რომ იქ ხიბლი არ არის. იქ სიმძაბლე. მორჩილება უფრო მეტია, ვიდრე რაღაცა თვითნებურად იტვირთოს კაცმა რაღაცა და გააკეთოს. იმიტომ რომ ღვთის წინაშე შეიწირება არა ღვაწლი, არამედ სიმძაბლე. ღმერთი სიმძაბლეს უყურებს ადამიანისა და არა ღვაწლს. ერთ-ერთი გამოცდილი სასულიერო პირისგან ვიცი ესეთი ამბავი, მე არაერთხელ მომიყოლია, რომ ერთმა მოძღვარმა დაავალა თავის სულიერ შვილს, რომ რაღაცა ორმო ამოეთხარა. და მოკლედ ძალიან იწვალა ამ ბიჭმა, ამოთხარა ორმო, ძალიან კარგად ამოთხარა ეს ყველაფერი, გაასწორა. და ახლა გამართული ნაბიჯით მიდის მოძღვართან, რომ აი მამაო წამოდი ნახე როგორი ორმო ამოთხარეო. და მივიდა ეს მოძღვარი და ეუბნება, რომ არაფრად არ ვარ გავა. აი აბა რა, რა ხაზებია, რა ის არისო, სწორმასწოროთ არისო. დაღონდა ეს ბიჭი, მოძღვარმა უთხარ, რომ ახალი დაიწყეო, ახალი ამოთხარეო. დაიწყო ახლა უღიმღამოდ გააკეთებს, იმიტომ რომ იცის, რომ წინა ორმო სამოთხარში ყველაფერი ჩადო და ესეთი გამოვიდა, ეგონა რომ კარგია, მაგრამ არ ვარ გაუთხრეს. და მივიდა ახლა მოძღვართან და უთხარ, რომ მამაო, აი წამოდი ამოთხარე ახლა, ისე გამართული ნაბიჯით აღარ მიდის, იმიტომ რომ იცის, რომ ის ორმო იმასთან არაფერია, რაც წინა იყო. მივიდა და მოძღვარმა შეხედა და ო, რა კარგი ორმო ამოგითხრიაო. აი ეგეთი მინდოდაო. ამას ახლა სულ გავკვირდა, მამაო, წეგან მართლაც კარგი ორმო იყო და მითხარიო, რომ რანაირი ხაზები აქვს, რანაირი ორმო აი. ეხლა კიდე მართლა რასა გავსო და მეუბნები კარგია. მოძღვარმა უთხარ, არა შვილო, მე ორმოს ხაზებზე კი არ გეუბნეოდიო, შენი გულის ხაზებზე გეუბნეოდიო, რომ წევანო ესე იყო, მაღლა იყო ეს ხაზები, რომ აი დიდგულობდი, რა კარგი ორმო. ეხლა კიდე თავმდაბალი ხარ იმის გამო, რომ ესეთი ორმო ამოთხარეო და ეს ჯობია. ანუ აი ეგრე გაკეთებული საქმე ჯობია, რომ არ გეგონოს, რომ რაღაც დიდებული გააკეთე. თორე ეგ განწყობა უპავს ადამიანს და განერა ორმო უნდა ამოთხარო ისეთი, რომ სასუფეველს ჯობდეს. იმის მაგივრად, რომ თავი აიმაღლო და რაღაცა დაიღუპო. თავი ორმოს ამოთხრა კი არ ყოფილა, თურმე თავი ყოფილა რა. ორმოს ამოთხრის შემდეგ ჩვენი გული რა მდგომარეობაში დარჩება? აპარტავნებაში თუ სიმდაბლეში დარჩება? იმიტომაც თქვი თავიდანვე, რომ მორჩილების შედეგად გაკეთებული საქმე არ აპარტავნებს ადამიანს. იმიტომ როგორც სახარებაში უფალი ამბობს, ყველაფერიც რო გააკეთოთო, თქვით რომ მონანი ვართ უხმარნიო, რაც გვევალებოდა ის გავაკეთეთ. და არა ის, რაც არ გვევალებოდა, აი ისიც შევძელით, ისიც შევძელით. მორჩილება იცავს ადამიანს დაღუპვისგან და იმიტომაც იყო მედილასაც თქვი წირვის შემდეგ, რომ ანტონი დიდმა რო ნახა ის ბადე, მთელი დედამიწა დაფარული ბადით, ეშმაკის საცდურებით, და იკითხა, რომ ვინ გადაურჩება ამასო, უფალმა უთხრა, რომ გადაურჩება მხოლოდ თავმდაბალი და მორჩილი. მხოლოდ თავმდაბალი და მორჩილი. იქ არის ყოლაპარაკი, რომ სხვებიც გადაურჩებიან და თავმდაბალი და მორჩილიც მათ შორის იქნებიან. არა, მხოლოდ. მხოლოდ თავმდაბალი და მორჩილი. და ვერც კი შეეხებიან მას, თავმდაბალს და მორჩილს. იმიტომ რომ დაცულია ის ღვთის ცნებებით, რომ ცხოვრობს, დაცული. ესე რომ რა ვიქცევა, ჯობია ამ ადამიანებმაც დაუჯერონ იმას, რაც ეკლესიამ გადაწყვიტონ. შემდეგ ვთხოვთ, გვესაუბროთ ამ ეპოქის ყველაზე გავრცელებულ სენზე, რომელსაც ქვია ნერვოზი და დეპრესია, და კიდე გრძელდება ეს შეკითხვა. ადამიანი და გამოსავალი რაშია ახლა, როგორ უნდა დაძლიოსო ქრისტიანმა? და მე ვფიქრობ, გამოსავალი არის ღმერთში, ყველაფრის გამოსავალი არის ღმერთში. დეპრესია ზოგჯერ ადამიანს შეიძლება იმის გამო დაემართოს, რომ რაღაცა ელემენტარულის გამო შფოთავდეს, გელავდეს,
თავისი ჭრდილისაც ეშინოდეს ადამიანს, რომელიც ღმერთზე არ არის მინდობილი. Მაგრამ თუ ღმერთზეა მინდობილი და არის კმაყოფილი იმით, რაც მას აქვს, ის უფრო მეტად დაცულია ამისგან. Თუმცა არის რაღაცა, რასაც უშუალოდ ჭირდება ექიმის ჩარევა. Და იქაც ადამიანმა ფეხები არ უნდა გაფშიკოს და არ უნდა თქვას, რომ მე უეჭველად ამას სულიერი კუთხით მოვაგვარებ. ექიმიც ღმერთმა დაგიდგინა და უნდა თავი დახარო და მიხვიდა ექიმთან და იმისგანაც აიღო რჩევა, კონსულტაცია გაიარო და ყველაფერი. თორე იყვნენ წმინდა მამები, რომლებიც არ საჭიროებდნენ ექიმს. Იმდენად სულიერი სიმაღლე ჰქონდათ, რომ ისინი რწმენით ყველაფერს გადალახავდნენ. Მაგრამ ჩვენ არ უნდა მივაწეროთ ჩვენს თავს რწმენის ის სიმაღლე, რომ ექიმი არ გჭირდება. Ჩვენ უნდა თავი დავინდობლოთ და ვთქვათ, რომ ექიმიც გჭირდება, სადაც ის საჭიროა. Და სასულიერო პირიც გჭირდება, სადაც ის სულიერ პრობლემებზეა საუბარი. Და რაც გტკივა ადამიანს, ის წამალი გჭირდება. Მაგრამ თავი და ბოლო მაინც არის ის, რომ ალბათ ეს უბრალოდ ეს ჩემი აზრია, მე ხა იქ სამედიცინო კუთხით მე ვერ ვერკვევი ხა ისე, რომ სამედიცინო ტერმინებით რამე ვთქვა, მაგრამ ზოგადად ვამბობ. ადამიანი თუ კმაყოფილია იმით, რაც აქვს და არა აქვს დიდი მოლოდინები, მაშინ ის უფრო მეტად დაცულია ამ ნერვიულობებისგან და რაღაცეებისგან. ყველაფერს თუ ღმერთის ხელი და იღებს, უფრო მეტად დაცულია. რასაც ღმერთი გამოგვიგზავნის, ის გვაქვს. და დამთავრდ. შენ შეიძლება სოფელში ცხოვრობ და გქონია, რომ 1005 ვაშლი უნდა მოგივიდეს, ახლა რადგან გორში ვარ თუ არსზე ვამბობ, იგივე ყურძენი თუ სხვანაირად. Მაგრამ შეიძლება მოხდეს ისე, რომ 205 მოგივიდეს და 1000 არ მოვიდეს. Ამის გამო გული არ უნდა გაიხედო. იყოს უფალო ნება შენ. Რა საოცარი მომენტია, ესე იგი, ქართული ფილმი რომ არის, არასერიოზული კაცი. Თუ გახსოვთ, ნიკოს მამა რო გამოდის გარეთ, გია ფერაძე, ვისაც განასახიერებს, ხო ნიკო ქვია იმას, ნიკოს მამა დაბრმავდება. Და მართლა დაბრმავდიო თუ რა ხდებაო, გარეთ გამოყავს ნიკოს, რომ წყალი შეისხას, იქნებ ბრმა არ არის და უბრალოდ რაღაცა ხალი გაღვიძებული ან რაღაცა და ვერ ხედავს და გამოდის და წყალი შეისხავს და აღმოაჩენს, რომ მართლა დაბრმავდა. ნახეთ რას ამბობს. ეტყობა, რაც დასანახი იყო, უკვე ვნახე ყველაფერი. ანუ მე ვამბობ, დამოკიდებულება რა, აი აიმე დედა ეს რა დამემართა და რაღაცა სახე კი არ ჩამოიგაცრა. უბრალოდ აი ამ ეს ახლა რა თქმა უნდა ფილმია და იქ ძალიან კარგად არის ეს ნაჩვენები, მაგრამ მე ვამბობ, აი ჩვენ ყოფით ცხოვრებაში ეს დამოკიდებულება რომ იქონიოს კაცმა, რამდენად დაცულია მრავალი სანერვიულოსგან. დაუშვათ სამსახურში ხელფასი დაგაკლეს, უნდა მოეცათ 700 და 500 მოგცეს და შენ რო იტყვიო, ეტყობა ამ თვეში მე მეტი არ დამჭირდება. აი ესე რო იფიქრო უბრალოდ რა, კი არ მიუვარდე იმ უფროს და რა და მოლარეს თუ კიდე რა ვინცა. არ მე თქვა რომ ეტყობა ღმერთმა ამ თვეში ეს გამომიგზავნა. ეტყობა ეს საკმარისი იქნება ჩემთვის. გესმით, აი დამოკიდებულებას ვამბობ. Და ყველაფერში ეს ნახე რა თქვა კაცმა. ეტყობა რაც სანახავი იყო, ყველაფერი ნახე უკვე მე, რაც მე უნდა მენახავ. ეს ძალიან მაგარი დამოკიდებულება, ეს იცავს ადამიანს. ბევრი რამისგან იცავს. მაგალითად, ვიღაცამ შეურაცხყოფა მოგაყენა. იტყვი რომ ეტყობა მე ამის ღირსი ვიყავ. რა თქვა დავით მეფსალმუნემ, როდესაც თავისი შვილისგან აბესალომისგან დევნილი და მიდიოდა ხევში და ზემოდან მთაზე მოყვებოდა სემეი გერას წერ წინა მეფის შინაურ საულ მეფისა და ლანძღავს ეს და ადანაშაულებს დავითს საულის სიგდილში. ანუ წინა პირველი მეფე იყო საული ისრაელში, მეორე იყო დავითი და ადანაშაულებს რა შენ მოკალიო. საული აქეთ ებრძოდა დავითს, მაგრამ დავითს არც ერთხელ არ განუზრახავს მისი მოკვლა. ის კი არა ორჯერ შევიდა კარავში მასთან
და ხმალი აცალა. Da, eu nu am văzut. S-a dat o dinare sa a țarat, ar mai zice, meroșeni mă culam dome boda. S-a dat o schmali a uite, o ikve, la natau s-ar muacri, da, rozdomo, da, mai era. Radga nici o da da uite, mă rog, iscu, ti zga na kurtri me pea. Este argaget. Da, este mei geraze, vozdev, am dro sauli cu gardețulie, da, da, na șaule, da, uite, sauli cu lelubași, da. Lanzga o standa. David Mefes, Gerdit Mikwebi, and Tavisi Dishulebi, Makari Mevzolebi, the Obnemir, round the Magzaxu. Gindarumi with the Magisi Tavi Mogitano Techlaoda. Rachel, David Rasa Otsar Pasuks Atlas. Raginda to Chemgano. Iknebo, Gmertsubzanebi, a Magistis or Adida Lansre Daviti. Iknebo Gmertma Shaiti or Chemi Motmine, but the Momit Ostodebi. Ai damuk ide bule ba shekhede tu bravo tra. Gana is kia ro kia gaguli sta ro martla tu inari ek dar eps mabrale pst koi lo bravo. Mara tkwa ro ikne u gomertma da ušo es. Ro me es lanzgo ono movitmi. E ikne mapati još če mi co dobi. Tu mepe ambob samas. Če ni vina var taj se ro tkwa. Če ni ubralo halkma ragaca movitmi no če urac kupa da ragaca ragaca kveri. Dar am de natu prometat cu martep. Sim că ați mai auhelă mefem, tau da im dobla de ege tiramet. Tu adamian ești meni ce hedas, cu ala pes. Merge min dobili ce hedas, dar cu ala pes, tizgan mires. Ai magalita tu irați mă uita da geobne oară, puli masesc. Așa, merge min dobili, radganiți roh, tismi țineba esetia, rovinți cu tros asesc. Ari sahare bași, pirda pizzeria, tu îmi mă uită de geobne, asesca, asesca. Deci, în tu, ehla, imaz dauz că pure basrom, ava am ca smartla și udlie ce alba se scostuara, e gucărț menit mit gomara. Tu marto imaz asesca, pisa ce udlie ro ce alga se scostuca, mașin și al gmerțchi armiende. Ar vedem logicul razrone basrom, e gnam dila, tam e promis. Magram sadat zgmerc miende da, iset atan. Mashi ragamodis, sinamduleshi, vizgan moeli ro imkac ma chagaseskos. Ara imkac izgan, ara met khtizgan. Imtor she gmerc ende. Khoda sakme shen gaqs ara imkac tan. Sulierat vambof ekha, vin sulierat pikrov tsor. Vigatsas ese garasats me laparakos, sisulelet miachnie da, satsinirat areqopa, reebs laparakos. Magram este sahare bistit cu abiat. Tu îmi mese țineva? Ce îmi mese da pictes? Raze e țineva. Ce îmi sit cu abiat? Că iba tonu, i țină, dar am denit sunt atmare. Sahare bistit cu abiat si țele. Talien sa și și am bau, e să e ghidam. Hode, și-a gmert tanka, xac. E o supalu neba șen. Șen tu gnebau să e ca si ceama se scăzut magas. Da, eu nu, draga mă, disro, Adamian, imaze că ea gar garis de bara, ari, dar asta că te psa, dar ea cam. Ar omet gmet sucurem, da, am văzut roi, o supalom nebașen. Da, este ahluari Adamian, ta gmeti. Da, este și egizle ar urti este va condis. Da, tu am cu ala pe sarga i toalistine. Mașin și ele va ictele, da, ce m-am ochtest, da, polis gamo, da, alis, arda brune, vis gamo, da, alața, vis gamo, am de nimic pe dure, pe vim ochta. Ce rom? Camu sa o liare, ima și ram de na tendo ba Adamian e gmerț. Ram de na tendo ba Adamian e sa cu tartau, sta im ralați logicul care mă evex. Da, ce ani depresie de nerviul oba țama zeda mă ghide bule și lui. Da, bine, mai ești și ebeții ăsta, da. Da, am tot.